ეთერში ახალი ექვსზე საქართველოს ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა ქუთაისის სასწრაფო დახმარების თანამშრომლების დავით გიორხელიძისა და ირმა სარალიძის წინააღმდეგ განხორციელებული ფიზიკური ანგარიშწორების ფაქტის გამო შეშფოთება გამოთქვა. მისი თქმით, დაუშვებელია ნებისმიერი ადამიანის მიმართ ძალადობა და ფიზიკური ანგარიშწორება. გუშინ ქუთაისის სასწრაფო სამედიცინო ბრიგადის ორი თანამშრომელი სასტიკად სცემეს. ჩვენ ვერ დაუშვებთ მედპერსონალის, ექიმების, ექთნების მიმართ ფიზიკურ ანგარიშწორებას, ლანძღვაგინებას, დაუსაბუთებელ ბრალდებას. ბუნებრივია, ჩვენი ყველა სახშფოთებას იწვევს ეს ფაქტი.